გავითაძაბეს ტომში. აქვე ვართ და დავიწყოთ. აი ესა ბაობაბის ხე. აქ არ ცხოვრობენ თუ ცხოვრობენ, აი ნახეთ. ახმობენ, აქ ტანსაცმელი აქვთ და მათი ისრები. Hello. So hello, it's Anabawa. ანაბავა. Aya. ნაბავა. Aya. ეს ცნობილი ძაღლებიც. აუ, იმედია ნანადირევი მოიტანეს. ანუ სახლები არა აქვთ. Aya, აბა ოკეი. Yes, but აა! აი, ნანადირევით მოვიდა. აია. ვაიმე, შველი მოიყვანა. აა! ანა ჰიგე ეს არის ერთადერთი ტომი აქ, რომელსაც ნადირობა არ ეკრძალება. იმედი მაქვს, მაინც ბევრ საინტერესოს ნახავთ. ნახე შველი. ის ცეცხლად. აი ეს ის არის ჩემ მტერს მოხდა. ამ ბავშვებიც ნახოთ. აია. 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 აი ამათი სახლი ეს არის. სავარაუდოდ თუ წვიმს, ალბათ ბაობაბის ხეს ქვეშ. When it rains. When they stay. They go to baobab tree. Dance like the elder. And So during the rain season. And they don't afraid rain, I think. აია. აია. ირმა. აი აქ ხელ ნაკეთები აქვთ. სხვათა შორის განსხვავებული და ლამაზია. ანუ ამათმაც იციან უკვე ფული. ფული რახილია, თვითონ არსად არ მიდიან, მაგრამ ატანენ ხალხს. ხა ცოტა.